ნახებიც კეთდება ქვემო, ესე წიგნებს აკეთებენ. კი, წიგნები. როგორ მოგწონთ? მოგწონთ კმაყოფილი ვარ და. მუშაობდნენ არ ვიცი, აი მართლა არ ვიცი რა. ძალიან კარგია. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს შიდა საუბნო გზების კაპიტალური სამშენებლო სამუშაოები, რომელიც ფინანსდება საქართველოში რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან. საერთო ჯამში მიმდინარე წელს ამბროლაურის მუნიციპალიტეტში დაგეგმილია 20 კილომეტრზე მეტი კაპიტალური საუბნო გზების მშენებლობა. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით სოფელი თლუღის ზედა და ქვემო თლუღის დამაკავშირებელი გზის მშენებლობაზე, რომელიც გარდამავალი პროექტია. მიმდინარე წელს დაიწყო ეს პროექტი და დასრულდება მომავალი წლისათვის. პროექტის მიხედვით გათვალისწინებულია ბეტონის გზის საფარის მოწყობა, ასევე საყრდენი კედლების და სანიაღრე არხების მოწესრიგება.